დაპირეთაში მუშაობას იწყებს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური. ეს არის ახალი ერთ-ერთი სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღამოშიდობის. უკრაინული მედია დაღუპული ალპინისტების ბოლო კადრებს ავრცელებს. კადრები გადაღებულია მთასველების დაღუპვამდე რამდენიმე საათით ადრე და მასზე ასახულია უკრაინული ჯგუფის ასვლა უშბაზე. სამშობლოში ალპინისტების გადასვენების ხარჯებს უკრაინული სადაზღვევო კომპანია გაიღებს. Сходження одне із найважчих за категорією складності. Успішно вийшли на про терміни вадебзе საუბარი ჯერჯერობით ადრეა, ვინაიდან ეს სიმაზია დამოკიდებული რამდენ ხანში მოხერხდება მთიდან ცხედრების ჩამოსვენება. გარდაცვლილების ზღვის დონიდან 3700 მეტრის სიმაღლეზე იმყოფებიან. დღეს ქართულ მაშველებს შეხვდა ერთადერთი რაც ჩემთვის ცნობილია, ის არის რომ მთიდან ცხედრების ჩამოსვენების პროცესს ხვალ დაიწყებენ. უშბაზე გარდაცვლილი მთასველების ალექსანდრე ტარანიტის და დიმიტრი ბოლუშინის ცხედრებს თბილისში ხვალგად მოასვენებენ. მაშველებმა უკრაინელი ალპინისტების ცხედრების 3 საათის წინ იპოვეს გარდაცვლილი მთასველები 15 კაციანმა სამაშველო ჯგუფმა 3500 მეტრის სიმაღლეზე აღმოაჩინა. ამ დროისთვის მაშველები ცხედრების ამოყვანას ცდილობენ მათ მუშაობაში ხელსუშლის მაღალი ტემპერატურა რის გამოც მწვერვალზე თოვლმა დნობა დაიწყო. ორი უკრაინელი ალპინისტის ტლდიდან მოწყვეტის შესახებ მესტიაში ადგილობრივ მთასველებს რუშინ დილით შეატყობინეს. მათ ზეპნაში მაშველებს ადგილობრივებიც ეხმარებოდნენ. უბედური შემთხვევა მწვერვალიდან დაშვების დროს მოხდა. ერთ-ერთი მთასველი ჟენია ტარანიტის ინფორმაციით დაშვებისას 3600 მეტრის სიმაღლეზე მისმა საშა ტარანიტს და ძმა ვოლოშინს დამცავი ბაგირი დაუწოდათ და ხევში გადაიჭერდნენ. უკრაინელი ალპინისტები უშბის დასალაშქრად საქართველოში 13 ივლისს ჩამოვიდნენ. თისულ ალგაზდა პირველად ადის საერთო დავაზე და ისინი გამოსtildeები იყვნენ, მაგრამ რა ვიცი ახლა ამ გზაზე, გაბრიელის გზაზე ასვლა გვითხრეს, თუ ასდენ გზას თუ არა გამოვარდნი საშიშროება, მარტო ერთ ადგილასაა იმ კედელთან, სადაც ერთი კედელი აქვს. ჩვენი სახლიდან ისინი გაემგზავრნენ 2012 წლის 15 ივლის კვირა დღეს დილით. ჩემმა მეუღლემ მიაცილა იქამდე, სადამდისაც მანქანა მიდიოდა. იმის შემდეგ ამათგან არანაირი კავშირი და ურთიერთობა არ ქონიათ. და რამდენიმე წუთის წინ დასრულდა პარლამენტის თავმჯდომარის საგანგებო ბრიფინგი და დავით ბაქრაძემ ახალი საარჩევნო ინიციატივები დაასახელა. კონკრეტულად რა ინიციატივებზე ისაუბრა პარლამენტის თავმჯდომარემ, ამას ჩვენი კორესპონდენტის ნოდარ ჩაჩუასთან შევიტყობთ. ის ახლა პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან გვერდება. ნოდარ, საღამომშვიდობისა გისმენთ. დიახ, სოფოს უცხოთახმის წინ პარლამენტის თავმჯდომარემ საგანგებო განცხადება გააკეთა და სადაც გაავრცელა დეკლარაცია, რომელზეც საუბარია იმაზე, რომ იმისთვის, რომ სამართლიანი, თავისუფალი და მშვიდობიანი საარჩევნო კამპანია საარჩევნო პირობებში წარიმართოს, ასე ვთქვათ, კამპანია, ამისთვის რამდენიმე ძირითადი პრინციპი წარმოადგენა პარლამენტის თავმჯდომარემ, როგორც დავით ბაქრაძემ განაცხადა, ეს პრინციპები ძირითადად გათვალისწინებულია, ასე ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ მოწოდებული წინადადებებით და მასთან საუბარია იმაზე, რომ საარჩევნო კამპანია უნდა ჩატარდეს მშვიდობიან პროცესში, შვიდობიანი პროცედურის გათვალისწინებით, ასევე თავად საარჩევნო კამპანიის პერიოდში არ უნდა იყოს მოსყიდვა, ასევე აქ საუბარია ამ პაკეტში იმაზეც, რომ საარჩევნო კამპანიისას და თავად არჩევნების დღეს ჟურნალისტებს უნდა მიეცეთ საკუთარი პროფესიული საქმიანობის განხორციელების შესაძლებლობა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გამოვიდა ინიციატივით, შექმნილიყო პოლიტიკური პარტიების ერთობლივი დეკლარაცია, რომელიც ასახავდა ძირითად პრინციპებს, იმ პრინციპებს, რომელიც მიუხედავად სხვა ფუნდამენტური განსხვავებებისა, საშუალებას მისცემდა ყველა პოლიტიკურ პარტიას თანაბარ, თავისუფალ, ძალადობისგან დაცულ გარემოში ჩაეტარებია საარჩევნო კამპანია და თვითონ არჩევნების პროცესი. პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს ასევე განცხადება გააკეთა მასთქეისთან დაკავშირებით. მე მაყურებელ შევახსენებ, რომ რამდენიმე დღის წინ დიპლომატიური კორპუსის თითქმის მთელმა შემადგენლობამ მოუწოდა საქართველოს ხელისუფლებას, რომ მასთქერის პრინციპის ვადა იყოს გახანგრძლივებული და არა მხოლოდ 60-დღიანი, არამედ შემდეგ უკვე არჩევნების პერიოდსაც მოიცავდეს ეგრეთ წოდებული სავალდებულო ტრანზიტი. თუმცა პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა განცხადება, რომ ეს შეთავაზება, რომელიც ელჩების მხრიდან მოდის, ასე ვთქვათ, არ არის მისაღები თავად საქართველოს ხელისუფლებისთვის, რადგან ბაქრაძე ჩნევს, რომ ეს იქნება კერძო საკუთრებაში ჩარევა. ვავალდებულებთ, რომ საარჩევნო პერიოდში გარანტირებულად ორი თვის მანძილზე მიაღწიონ შეთანხმებას და კონდეთ ერთმანეთთან მოლაპარაკება. როდესაც ეს ვალდებულება დასრულდება, ჩვენ ხელს შეუწყობთ და წავახალისებთ ყველა საკაბელო მაუწყებელს და ყველა სატელევიზიო არხს, რომელიც გააგრძელებს ამ შეთანხმებით მიღწეული პირობების შესრულებას და გააგრძელებს ერთმანეთთან თანამშრომლობას.
დავით ბახაძემ დღეს ასევე ისაუბრა ქართული ოცნების შემოთავაზებასთან დაკავშირებით, დილით მაია ფანჯიკიძემ გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ქართული ოცნება თანახმაა, ასევე ვთქვათ, სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოებში ჩაერთოს და შესთავაზა საქართველოს ხელისუფლებას, რომ რაიმე ფორმით მოხდეს ასე ვთქვათ ჩართულობა ქართული ოცნებისა. თუმცა დღეს დავით ბახაძემ საკმაოდ მცირე კომენტარი გააკეთა და განაცხადა, რომ როგორც ბიზინა ივანიშვილი აცხადებს, მე ვციტირებ დავით ბახაძის განცხადებას, ბიზინა ივანიშვილის განცხადებით ვანო მერაბიშვილი კარგი მენეჯერია და მას აქვს შესაძლებლობა დაურეკოს თავად ვანო მერაბიშვილს. ეს განცხადება გააკეთა სწორედ დავით ბახაძემ ქართული ოცნების შეთავაზებასთან დაკავშირებით. სოფო, დიდი მადლობა. პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩოა საუბრობდა. ბიზინა ივანიშვილის უსაფრთხოების კონსულტანტი, რომელიც საქართველოში საფრანგეთიდან ჩამოვიდა ქვეყანაში, არ შემოუშვეს. კოალიციაში აცხადებენ, რომ ივანიშვილი უკვე 2 წელია სარგებლობს ფრანგული უსაფრთხოების კომპანიის მომსახურებით, რომელთა კონსულტანტები თბილისში ხშირად ჩამოდიან. კოალიციაში მომხდარს პოლიტიკურ გადაწყვეტილება დაფასებენ და შინაგან საქმეთა და საგარეო საქმეთა სამინისტროებისგან ოფიციალურ განმარტებას მოითხოვენ, რის საფუძველზე ხდება ევროკავშირის მოქალაქეების ასე უცერემონიო დეპორტირება ქვეყნიდან. მიგვაჩნია, რომ ზემოაღნიშნული ქმედებები არის პოლიტიკურად მოტივირებული და განსაკუთრებით დამაფიქრებელია, რომ ეს უკავშირდება ბიზინა ივანიშვილის პირად უსაფრთხოებას. მიმართავთ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს და მოვითხოვთ მათგან ოფიციალურ განმარტებას იმის თაობაზე, თუ რის საფუძველზე ხდება ევროკავშირის მოქალაქეების ასე უცერემონიო დეპორტირება საქართველოდან. 12 ივლისს არალეთში მომხდარი ინციდენტის დროს დაკავებულმა ცოტნე შენდელიამ და ტახაბერ გოგიშულმა ციხეში შიმშილობა გამოაცხადეს. ქართული ოცნების წევრები თავს დამნაშავედ არ მიიჩნევენ, ადვოკატი მათი წამების ფაქტებსაც ამახვილებს ყურადღებას. არალეთის ინციდენტზე დღეს კიდევ ერთი განცხადება გააკეთა კოალიციის ერთ-ერთმა ლიდერმა კახი კალაძემ. ის ამბობს, რომ ეს ადამიანები პოლიტიკური ნიშნით არიან დაკავებული. კალაძის თქმით, კოალიცია უსაფუძვლოდ დაკავებულ ყველა ადამიანს დაიცავს. ადამიანები არიან სრულად უსაფუძვლოდ დაკავებული, მხოლოდ მიზეზი არის მხოლოდ მხოლოდ ერთი, რომ ეს ადამიანები გახლავთ ქართული ოცნების აქტივისტები, ჩვენი წარმომადგენლები და ეს არის მიზანმიმართული პოლიტიკური დევნა, მხოლოდ მხოლოდ ეს. მინდა ასე ვთქვა, რომ ყველა ის ადამიანი, ვინც ასე უსაფუძვლოდ იქნება დაკავებული, ჩვენი მხრიდან ექნება მაქსიმალური მხარდაჭერა. ის დამიყენებულ ზარალს ეთვლიან სამცხე ჯავახეთში, ასპინძაში, ვალესა და ახალციხეში განადგურებულია კარტოფილისა და სიმინდის მოსავალი. დახოცილია შინაური ფრინველი, დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები. ადგილობრივი მოსახლეობის თქმით, ცეტყვა დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა. ასპინძის მუნიციპალიტეტის რამდენიმე სოფელში მოსახლეობა მოსავლის გარეშე დარჩა. განადგურებულია ნათესები, ხეხილი და ვაზი. ძლიერმა ცეტყვამ საცხოვრებელი სახლების დააზიანა. ადგილობრივები აღნიშნავენ, რომ ცეტყვა დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა. სახურავი დაამტვრია, ხელი გაანადგურა, კარტოფილი გაანადგურა, არაფერი აღარ დაგიტოვა რა. ისეთ ცეტყვა მოკლედ რო ვერ გამოხვიდოდი კარი. დააზიანა ისე შიფრები, დაგვიმტრივა სპეკულოები, თუ რა მოსავალი იყოს ყველაფერი გა. ცეტყვამ და ღვარცოფმა კარტოფილისა და სიმინდის ნათესები გაანადგურა ახალციხესა და ვალეში. დახოცილია შინაური ფრინველი, დატბორილია საცხოვრებელი სახლები. ერთი 6000 დოლარის მარტო შუშა იყო და დაანჩენი მოსავალი თქვენ თქვენი ხელით დაგადაიღეთ და ხედავთ რა მდგომარეობაშია მოსავალი. ხმაში მომესმა, გამოვედი გარეთკენ, ცეტყვა იყო უკვე წამოს. 1-5 წუთის მერე წყლის წვეთა მომესმა მაღლიდან. მივხვდი რომ ოთახში წყალი ჩამოდიოდა. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ უკვე შექმნილია შესაბამისი კომისია, რომელიც სტიქიისგან მიყენებულ ზარალს დაითვლის. ასპინძისა და ახალციხის მუნიციპალიტეტებს დასახმარებლად დაზარალებულებმა წერილობით უკვე მიმართეს. შექმნილია ზარალის დამცველი კომისია, დაიმორჩილებული მიერ გამოში მიდარ გადაუდებელი სამუშაოები და სახელმწიფოს მხრიდან მოსვლეთეს მძლ ყველაფერი იქნება აქტიური, იმისთვის რომ ამანდამენს მოახდინოთ. სამცხე ჯავახეთში მთლიანი ზარალის რაოდენობა ჯერჯერობით ცნობილი არ არის. სტიქი დაზარალებულ თელავში კი დაწმენდითი სამუშაოები ამ წუთებშიც მიმდინარეობს. უკვე ყველა ქუჩაზე დაჭრილი და დატანილია სტიქისგან მოთხრილი ხეები. გზები ამ დროისთვის თავისუფალია. ქალაქში მობილიზებული არიან სამხედროები, პოლიციისა და სამაშველო სამსახურის თანამშრომლები. თელავში ძლიერმა წვიმამ და ცეტყვამ სასაფლაოც დააზიანა. მოსახლეობის ცნობით დაწმენდითი სამუშაოები არ დაწყებულა სოფლებში. თელავის რაიონის გამგებლის ნოგზარ ხიცაიძის განცხადებით, სპეციალური კომისია ითვლის ზარალს და მხოლოდ ზარალის საბოლოო დადგენის შემდეგ გადაწყდება ის დაეხმარება სახელმწიფო მისივე ინფორმაციით კახეთის ენერგოდისტრიბუციამ დაიწყო დაზიანებული გადამცემი ბოძების აღდგენა.
სახლები დაგვიზიანა, სახურავი გადახადა, წლები ჩამოვიდა, ყველა ოთახები გაიმცო. არავინ არ ყოფილა, აი პირველი თქვენ ბრძანდებით, რომ არავის არ შეუმოწმებია, ეზო სავსეა შიფერით. დღეს რო კიდე მოვიდეს, ალბათ უარესობა დაგვატყდება თავს. აი ახლა სააკაშვილმა აანაზღაურო ხაბეს, ხალხი ზანადი, ზანადი აანაზღაურო. ახლა პარაგი არ არის. ქართული ოცნება ტახეჩის წითელი შედეგების აღმოსაფრულად ხელისუფლებას თანამშრომლობას თავაზობს. კოალიციის პრესპიკერის თქმით, ბიძინა ივანიშვილი და მთლიანად კოალიცია თანაზნობას უცხადებს წითელი შედეგად დაშავებულებს და დაზარალებულ ადამიანებს სამწუხაროა, რომ არსებული თანამდებლობა ბიძინა ივანიშვილს არ აძლევს თვალმოქმედების საშუალებას და არც კოალიციას აქვს იმის საშუალება, რომ რაიმე სახის დახმარება გარდა ფიზიკური დახმარებისა აღმოუჩინოს დაზარალებულ მოსახლეობას. ჩვენ ვიცით, რომ შექმნილია სადანდებო სალიკვიდაციო შტაბი, მზად ვართ ამ შტაბის მუშაობაში შევიდეთ. ანუ ჩვენი წვლილი განაცხადა ფანჯიძემ. გვინდა თანაგზნობა გამოუცხადოთ იმ ხალხს პირველ რიგში დაშავებულებს და იმედი გამოვთქვათ, რომ ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ მათი ჯანმრთელობა არ დაზიანდეს. ჩვენ ვიცით, რომ შექმნილია საგანგებო სალიკვიდაციო შტაბი. ჩვენ მზად ვართ ამ შტაბის მუშაობაში შევიტანოთ ჩვენი წვლილი და ჩვენ მზად ვართ, თუ კი ხელისუფლება ამ შემთხვევაში გამოიჩენს ჩვენთან თანამშრომლობის სურვილს და გვაჩვენებს ლეგალურ გზებს, თუ როგორ შეიძლება ამაში მონაწილეობა მივიღოთ, ჩვენ მზად ვართ მონაწილეობის მისაღებად. მცირე ინციდენტი მოხდა რუსთავში ქართული ოცნების მხარდამჭერთა შეხვედრაზე ტაბიძის ქუჩაზე შეტრებილ მოსახლეობასთან. მისულ სოზარ სუბარსა და ზვია ძიძიგურს სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი ელდარ მამედოვი დახვდა, რომელმაც შეხვედრის ჩაშლა სცადა. ინციდენტის მიუხედავად ქართული ოცნების წარმომადგენლებმა მოსახლეობასთან საარჩევნო გეგმებზე საუბარი შეძლეს. კოალიციის ლიდერები ადგილობრივების პრობლემები დაინტერესდნენ და მათი გადაჭრის ბრძებზე ისაუბრეს. აუცილებლად არა მარტო თავის არჩევნებს მოიგებს აქ, არამედ მთელ ქვემო ქართლში რუსთავმა ძალიან სერიოზული სიტუაცია უნდა თქვა. ზვია ძიძიგურის წარსული ვინც არიცის, იმას საქართველოს ისტორია არიცის, მაგრამ ჩვენი წარსული არიცის და ბიძინა ივანიშვილი ოქროს სასოები ჩაეწერება საქართველოს ისტორიაში. კოალიცია ქართულ ოცნებაში დღეს მაჟორიტარობის კიდევ 16 კანდიდატი წარადგინეს 6 რეგიონებში, 10 კი თბილისში. თაწმინდის რაიონში მანდატის მოსაპოვებლად მსახიობი ზაზა პაპუაშვილი იბრძოლებს ვაკეში იურისტი შალვა შავგულიძე. საბურთალოზე დავით უსუფაშვილი, რწანიში ოლიმპიური ჩემპიონი შოთა ხაბარელი. ისანში რეჟისორი ნუკრი ხანთარია, სამგორში ზურაბ აბაშიძე, ჩუღურეთში თავისუფალი დემოკრატების წევრი ვიქტორ დოლიძე. თითუბეში კონსტიტუციონალისტი ვახტან ხმალაძე, ნაძალადებში თეა წოლუკიანი. დოლდაში კი სახალხო კრების წევრი მსახიობი სოსო ჯაჭვლიანი. რეგიონებს ამბროლაურში წარდგენილია დავით დარახველიძე, წალენჯიხაში დიორგი ნაჭყებია, მარტოლში მურთას ხურძელავა, ხონში ნიტა სანოძე, ჭიათურაში მალხას წერეთელი, ხოლო სადარაჯოში მანდატის მოსაპოვებლად თინა ხიდაშელი იბრძოლებს. სადარაჯოში ყავს თინა ხიდაშელი. ცოტა გაგაოცათ, რატო გაგაოცათ? ხიდაშელმა ძალიან კარგად იცის საგარეჯო, საერთოდ ძალიან დიდი გამოცდილება აქვს პოლიტიკური. ერთ-ერთი ჩვენი ყველაზე გამოცდილი გუნდის წევრია. ჩემ მეგობრებთან ერთად არასოდეს ბუჩქებში არ ყოფილვარ და ფეხფე გადადებული მოვლენებისთვის არ გიყურებია. და ნებისმიერ წესიერი ადამიანისთვის ეს ცხოვრება ყოველ შეუძლებელი. ჩემს ფუნქციას ხედავ იმაში, რომ თუ მივიღებ ნდობის მანდატს და გახდები საქართველოს პარლამენტის წევრი, აბსოლუტურად უნდა შეიცვალოს მოქმედი კანონმდებლობა. ბრძოლა იქნება რთული, რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ ამისთვის, კოალიციას და მეც პირადად, და რა თქმა უნდა გვაქვს ამ შემთხვევაში საბურთალოს მაცხოვრებლების ხარდაჭერის იმედი და დარწმუნებული ვარ, ეს ასეც იქნება არჩევნებზე. ქართული ოცნების რამდენიმე პოლიტიკური ლიდერი მაჟორიტარ კანდიდატად არ დასახელდება და ისინი საქმიანობას კოალიციის შტაბში დააგრძელებენ. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით, შტაბს საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ბევრი საერთო პრობლემა აქვს გადასაწყვეტი. მაჟორიტარების სიაში არ იქნებიან დავით სარგანელიძე, დავით და ლევან ბერძენიშვილები, კახა შარტავა, სოზარ სუბარი, ასევე რევას შავიშვილი, დია ცაგარეიშვილი, დავით ზურაბიშვილი, გოგი თოფაძე და მაია ფანჯიკიძე.
ეს ხალხი შეიძლება განსაკუთრებულად დასაფასებელიც კი იყვნენ, რამდენადაც პოლიტიკოსს ძალიან ხშირად აქვს ამბიცია მაჟორიტარობის, მათ ეს გვერდზე გადადეს ყველამ და საერთო საქმეს მოემსახურებიან. შეთავსება ისიც იყო მაჟორიტარობის კანდიდატის და შტაბში სერიოზული ფუნქციებიც აიღო შეუძლებელია ნამდვილად, ამიტომ არჩევანი გაკეთდა შტაბში საქმეებზე. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, ძალიან რთული, მაგრამ მე მზადავარ ამისთვის. ლაშა ნაცვლიშვილი მზადარის ქართულ ოცნებას შეუერთეს, თუმცა შეთავაზება კოალიციისგან მასჯერ არ მიუღია. ნაციონალურმა მოძრაობამ პოლიტიკური მოღვაწეობა დაასრულა და ამაზე მიმდინარე პოლიტიკური პროცესების მეტყოლებს. აცხადებს ნაცვლიშვილი და განმარტავს, რომ ამ ეტაპზე არცერთ პოლიტიკურ პარტიაში არ არის. ხელისუფლება არის ღრმა პოლიტიკურ, ემოციურ, არ ვიცი, ესთეტიკურ კრიზისში. ის ცდილობს როგორმე შეამციროს გარღვევა, რომელიც დაფიქსირდა 27 მაის საქართველოს პოლიტიკურ დღესწესრიგს. განსაზღვრავს ბიძინა ივანიშვილი და პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება. ამაზე რეაგირებს მიხეილ სააკაშვილი და მისი ნაციონალური მოძრაობა. არასამთავრობო ორგანიზაციების სამართლიანი არჩევნების საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ერთობლივ ვებპორტალს ქმნიან, სადაც წინა საარჩევნო პერიოდში გამოვლენილი ყველა დარღვევა და ინციდენტი იქნება ასახული. ვებპორტალზე განთავსდება როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში მომხდარი ფაქტები. ამ პორტალის მიზანი არის ის, რომ ნებისმიერ დაინტერესებულ მხარეს, ეს იქნება ჟურნალისტები, მოქალაქეები, უცხოელი სადამკვირვებლო ორგანიზაციები თუ რიგითი მოქალაქეები, ძალიან სწრაფად, ოპერატიულად და ძალიან მარტივად მივაწოდოთ ინფორმაცია წინა საარჩევნო პერიოდში, არჩევნების დღეს და მის შემდგომ პერიოდში სადამკვირვებლო ორგანიზაციების მიერ გამოვლენილი დარღვევების თაობაზე, ასევე ამ დარღვევების გავრცელების არეალისა და მასშტაბის თაობაზე. ლანჩხუთში დღეს თავისუფალი მედიის მხარდამჭერი აქცია დაიმართა. აქცია მოსახლეობის მიერ იყო ორგანიზებული ლოზუნგით „თავისუფლება სატელიტურ ანტენებს ჩვენ გვჭირდება ობიექტური ინფორმაცია“. აქციის მონაწილეებმა ტელეკომპანია „მაესტროს“ ანტენების დაყადაღება გააპროტესტეს. მათი განცხადებით სამარცხვინოა ზეწოლა თავისუფალ მედია საშუალებებზე აქციას ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები შეუერთდნენ. პროტესტის ნიშნად სიმბოლურად ტელევიზორი ნარგვის ურნაში ჩააგდეს. იმას ასაც დღეს ჩვენ ხედავთ ხელისუფლების მხრიდან თუ როგორ ხორციელდება და რა დოზით ხორციელდება და რა მასშტაბით ეს ეწოლა მედია საშუალებებზე არ გვაძლევს მშვიდად ყოფნის საშუალებას და მე ეს ყველა წარმოუდგენლად მეჩვენება დამოუკიდებლობის 20 წლის თავზე რომ აი ადამიანის ამ ძირითად ერთ-ერთ ძირითად უფლებაზე იყოს კიდე საუბარი. სამტრედიაში სოფელ ბაშის 500 კომლიანი დასახლება მე-5 დღე ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. ამის მიზეზი ვარციხე ჰესის მე-4 კასტრატის მიმდებარე ტერიტორიაზე თვითმცვლელის მიერ მაღალი ძაბვის ადენის დაზიანება გახდა. ავარიის შედეგად მწყობრიდან გამოვიდა მე-4 კასტრატის ტაბელური სისტემა, რომლითაც სოფელი ელექტროენერგიით მარაგდებოდა. ადგილობრივების განცხადებით პარლამენტის წევრ ავთანდელ სტურუას დაპირების მიუხედავად სოფელში დღემდე არ არსებობს ინდივიდუალური მრეწველები. მოსახლეობამ არ იცის პრობლემის მოგვარების მოთხოვნა რომელ ორგანოს ან კომპანიას მიმართოს. არაფერი არ გამაჩნია მას როგორც არავის არ მას კონტრაქტი დადებული. რომ რამე მოხდო პასუხისმგებლობა ვინმეს? იყო ხო ავტოდიეს თუ პარლამენტის წევრი. უნდა შეგვიდეს, ეს უორცელში იქნება ყველაფერი, კადიცხვე გამურიცხვენებაც იქნება, ყველაფერი იქნება. და მის ვერ გვიდა სამი წელი და თითქმის ახლა არჩევნებია კიდე და ისევე ახლა დეპუტატ არაფერი საშუალია. დაზიანებულია, ხოლმე დაზიანებულია, დღეს იქნება ჩაერთობა და მეტი არაფერი არ ვიცი. სამშაბათებს დაგპირდნენ, რომ სამშაბათებს იყიდოდა წინიო. ვერაფერს გეტყვით. არ ვიცი. არავარ ინფორმირებ, რომ დღეს იქნება საღამოს, მეტი არაფერი. სამშაბათებს იქნება ასე გითხრესო. მის ხამკესთან იმას მოკითხე, მე არ ვიცი. სიღნაღში ქართული ოცნების წევრები მათ მიმართ ჩანტაჟზე საუბრობენ. არაგი ტალიაშვილი ამბობს, რომ უბნის რწმუნებული გიორგი ბედიაშვილი მასთან მივიდა და მოსთხოვა დაეტოვებინა ქართული ოცნება. წინააღმდეგ შემთხვევაში დაემუქრა, რომ მას სოფლის წისქვილიდან ხორბლისა და ფრულის ქურდობაში დაადანაშაულებდა. კიდევ ერთი ოპოზიციონერი შალვა მოსიშვილის თქმით, სიღნაღის მაჟორიტარმა დეპუტატმა მასთან რამდენჯერმე მიერზავნა საერთო ნაცნობი და მოსთხოვა მისცოს, რომელიც კარდაჭარის პროექტშია თავი დაენებებინა საქმიანობისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში ოჯახ საქონლის დახოცვით დაემუქრნენ. გიორგი ბედიაშვილი მეცხრე არხის დაადამხობ ჯგუფს პოლიციაში არ დახვდა. თანამშრომლები ამბობენ, რომ მას დაადამწვარი აქვს კორპორაციული ნომერი და მასთან დაკავშირება შეუძლებელია.
ანუ გუშინ საღამოდ ჩემთან მოვიდა უნისფუნებული გიორგი ბეგიაშვილი და მითხრა გამოდი მაგ პარტიიდან დაანდები საერთოდ მაგათ თავი თორე შენზე რაღაცები არის ნუ მაბრალებენ მე ახლა შანტაჟზე მოდიან ჩემთან ორი კვირის წინ ჩემო მეუღლე მუშაობა დაიწყო ქართულოცნებაში კარდაკარის პროგრამაში და იმ შემდეგ ჩემზე ხორციელთება ზეწოლა მე მუქრებიან დაგიჭერთო იარას ჩაგიდებთო ნარკოტის ჩაგიდებთო ფერმა მოქვს და რა ვიცი ძროხებს არც ძროხა არ გეყოლებაო შვილებს მომავალი არ ექნებათ შენსასო თბილისში გურამიშვილის 14 ნომერში მცხოვრებლები მათ ეზოში ხეების ჩეხვას აპროტესტებენ მათი თქმით ვინმე დიაჭილია კორპუსის წინ მდებარე ეზოს დანგრევა და მის ადრილას სავაჭრო ცენტრის აშენებას ჯერმავს დღეს დილით ადრილის ასაზომად მის მშენებლებს მოსახლეობა მუშაობის უფლება არ მისცა რის შემდეგაც საპატრულო პოლიცია გამოიწახეს მოსახლეობა მერიას თხოვს შეაჩეროს სავაჭრო ცენტრის მშენებლობა ეს ყალიც შემიგაკეთებულია ეს ხეების ჩვენი დარგულია მოსახლეობამ გავაკეთეთ ერთი კაცი არც დაგხმარებია არავისთვის არც მიგვიმართავს ჩვენი ძალით გავაკეთეთ ახლა მოდის ვიღაც დამკვეთი რაღაცის აშენება უნდა გვიჭრიან ამ ხეებს ამ წყაროს გვინგრევენ თბილისის მერიის წინ ერთწოდებული აცოპნიკებისა და აფხაზეთიდან დევნილთა აქცია დაიმართა ისინი დიდი უგულავასთან შეხვედრას და მათი კუთვნილი ბინების დაკანონებას მოითხოვდნენ მათ თბილისის მერიის იურიდიული სამსახურის წარმომადგენელი მალხაზ კოლენაური შეხვდა და პრობლემები მოისმინა მერიას უნდა კონდეს კონკრეტული პოზიცია ამ ხალხთან დაკავშირებით, ანუ რას უპირებს ეგრეთ წოდებულ აცტოპნიკებს, მათ შორის მერიამ მიმართოს შუამდგომლობით საქართველოს პარლამენტს საკანონმდებლო ინიციატივით და დაიჭიროს ბინათმოსარგებლეების, ანუ აცტოპნიკების პოზიცია, რაც გულისხმობს იმას, რომ უპირობოთ ამ ხალხს დაუკანონდეთ ის ფართები. რაც შეეხება ამათ მოთხოვნას იმასთან დაკავშირებით, რომ მოხდეს საკუთრებაში გადაცემა პირდაპირ, მინდა გითხრათ რომ ქალაქ თბილისის მერია ამ შემთხვევაში არ არის ესეთი კონკრეტული და ესეთი პრინციპული პოზიციის რომ მოხდეს კანონის ან ამ კუთხით ან იმ კუთხით შეცვლა აქ საუბარი არის იმაზე რომ საკითხი უნდა იყოს განხილული იმ ჭრილში რომ არ მოხდეს არც მოსაკუთრეების უფლებების დარღვევა ახალი მემარჯვენეების წინასაარჩევნო კამპანია აჭარაში პარტიის ლიდერმა ხულოს რაიონში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დავით თავართრილაძე წარადგინა. აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში კი სიის პირველ ნომრად პაატა გელაძე დაასახელეს უმაღლესი საბჭოსში. მოსახვედრად ასევე იბრძოლებენ ბათუმში ჯუმბერ მიჩელაძე, ქობულეთში ხათუნა ტახაძე, შუახევში იოსებ დავითიძე, თედაში გელა გორგელაძე, ხოლო ხელვაჩაურში თემურ თიძინიძე. დარდება არამხოლოდ საქართველოს პარლამენტის არჩევნები, არამედ დარდება ასევე არჩევნები აჭარის უმაღლეს საბჭოში. ჩვენ ახალ მემარჯვენეებს გვაქვს პრეტენზია, რომ სოლიდურად ვიყოთ წარმოდგენილი არამარტო საქართველოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში, ასევე აჭარის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში. ახალი მემარჯვენეების თავარი პრინციპი მაჟორიტარ დეპუტატების კარძენისა არის ის, რომ ესენი უნდა იყვნენ ადამიანები, რომლებსაც პოლიტიკა არის ყოველდღიური ცხოვრება. ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც ყველაზე კარგად იციან თითოეული ოჯახის გასაჭირო ხულოში. კედაში ხელვაჩაურში თუ ნებისმიერ რაიონში აჭარის დავით ბაქრაძემ ქარელის რაიონი მოინახულა პარლამენტის თავმჯდომარემ ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორთან და შიდა ქართლის ახლა დანიშნულ რწმუნებულთან ერთად ქარელში ბიბლიოთეკას ეწვია. ბაქრაძის განცხადებით საქართველოს პარლამენტმა ეროვნულ ბიბლიოთეკასთან თანამშრომლობით ერთობლივი პროექტის განხორციელება დაიწყო, რომელიც საქართველოს მასშტაბით რეგიონალური ბიბლიოთეკების წიგნებითა და კომპიუტერებით მომარაგებას ითვალისწინებს. ელექტრონული ინფორმაცია რეალურად ამოიხარჯოს მეტი მომთან პროექტის ამოცანა საქართველოსში ყველა რეგიონული ბიბლიოთეკა იყოს ჩართული ერთიან სისტემაში, იყოს დაკავშირებული ეროვნულ ბიბლიოთეკასთან, ისე რომ ადამიანს, სტუდენტს, მოსწავლეს, მასწავლებელს, უბრალოდ დაინტერესებულ ადამიანს, რომელიც ცხოვრობს რომელიმე რაიონში და ჭირდება რაიმე ტიპის ინფორმაცია, გამოცემა, მას არ დაჭირდეს ამისთვის თბილისში ჩამოსვლა. 26 წლის მომღერალი ზურდიდი შალვა დადიანის სახელობის დრამატული თეატრის რეჟისორ გიორგი ფოჩხო დღეს ზურდიდში დაკრძალეს. დაკრძალვამდე ცხედარი ვლაჩერნის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძარში, შემდეგ კი ზურდიდის თეატრში გადაასვენეს. მსახიობი გიორგი ფოჩხოა 13 ივლისს დაიღუპა. სამართალდამცველებმა ფოჩხოას მკვლელობის საქმეზე ორი პირი რამდენიმე დღის წინ დაარტავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით გიორგი ფოჩხოას დაზრახ მკვლელობის ბრალდები დაჭავებულია ბერთა ცობეხია, რომელიც ჩადენილ დანაშაულს აღიარებს და მკვლელობის მოტივად ურთიერთშელა პარაკებას ასახელებს. ასევე დაჭავებულია ბრალდებულის მეგობარი დაცვის პოლიციის თანამშრომელი ნიკოლოზ ბაძაღუა.
ჩვენ ვეძახით გიორგის ჟორას. შეკმობი ქოთა ესეთი სახელი და გიორგი იყო ჩვეულებრივი ადამიანი. უკეთი მშობილეს, ნიჭიერეს, უსაყვარლეს, ყოველ ძალიან მიყვარდა. ყოველ ძალიან დაგწყვიტა გული. გიორგი არის ჩემი ბავშვობის მეგობარი და არ ვიცი ალბათ ჩვენს უკან ახდება ეს ასუფობს იმ ყველაფერს ეს არის დიდი დანაკლისი ჩვენი ქალაქი და არა მხოლოდ ჩვენი ქალაქი მთელი საქართველოს ეთერში ახალი ოქსა და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. ბულგარეთის პოლიცია ტერორიზმში ეჭმიტანილის ვიდეო კადრებს ავრცელებს. აფეთქებამდე 1 საათით ადრე აეროპორტის სათვალთვალო კამერით გადაღებულ კადრებში კარდა ჩანს ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც მოსაცდელ დარბაზში მოძრაობს. ასევე პირველად ვრცელდება აფეთქებული ავტობუსის კადრები. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ტერორისტი თვითმკვლელმა ტერორისტმა განახორციელა, რომელსაც შეერთებულ შტატებში დაცემული ყალბი საბუთები ჰქონდა. აფეთქების შედეგად 8 ებრაელი ტურისტი დაიღუპა, 34 კი დაშავდა. ოფიციალური თელავივი ტერაქტში ირანსა დანაშაულებს. დადასტურდა, რომ ტერორისტული აქტი თვითმკვლელმა ტერორისტმა განახორციელა. გამომძიებლებმა მიჩიგანის შტატის მართვის მოწმობა აღმოაჩინეს. ფედერალურ საგამოძიებო ბიუროში ჩვენმა კოლეგებმა გადაამოწმეს და დაადგინეს, რომ მოწმობა ყალბია. თავდამსხმელის ვინაობა ამ ეტაპზე უცნობია. დამასკოში გადამწყვეტი ბრძოლა დაიწყო. მეამბოხები პრეზიდენტის სასახლეს უტევენ. ოპოზიციის მტკიცებით დედაქალაქის მნიშვნელოვან ნაწილს განმანთავისუფლებელი არმია აკონტროლებს და რეჟიმი დასასრულს უახლოვდება. ბრძოლა დამასკოსთვის მეხუთე დღეა გრძელდება. გავრცელებული ინფორმაციით ბაშარ ასადის საზღვაო საკურორტო ქალაქ ლატიკაში პრეზიდენტის მეუღლეტი რუსეთში იმყოფება. პირველი ლედის მოსკოვში გამგზავრებას რუსეთში სირიის ელჩი არადასტურებს. სირიაში განვითარებული მოვლენების გამო ყოფიანანი გაეროს სწრაფი რეაგირების ჯერ მოუწოდებს უშიშრობის საბჭოს დღეს ახალი რეზოლუციის პროექტზე იმსჯელებს, თუმცა რუსეთი და ჩინეთი ასადის მთავრობის წინააღმდეგ სანქციების ამოქმედებას ეწინააღმდეგებიან და ვეტოს დადებით იმუქრებიან. დღევანდელ სხდომაზე სირიაში გაეროს მისიის დახანძლივების შესახებ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება. 20 ივლისს დამკვირვებლებს მანდატის ვადა ეწურებათ. Kofi Annan უშიშროების საბჭოს წევრებს ერთიანობისკენ და სირიაში სისხლის ღრის შესაჩერებლად ქმედითი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებს. ანანი დალადობის ნებისმიერ ფორმას გმობს. საერთო პოზიციის მისაღწევად საბჭოს წევრ სახელმწიფოებს გადაწყვეტილების მიღებამდე კონსულტაციების გამართვას თხოვს. რუსეთის ქალაქ ყაზანში ადგილობრივი მუსლიმთა ლიდერი მუფთი ილდის ფაიზოვია აფეთქეს. დაჭრილი საავადმყოფოშია გადაყვანილი. დაღუპულია მუფთის მოადგილე, რომელსაც დაახლოებით იმავე დროს საკუთარ სახლთან დაესხნენ თავს. რუსეთის ანტიტერორისტული კომიტეტის განცხადებით ტერაქტები შეიძლება უკავშირდებოდეს მუსლიმთა ლიდერის საქმიანობას, რადგან ილდის ფაიზოვი რელიგიური რადიკალიზმის გავრცელებას ეწინააღმდეგებოდა. თავდასხმაზე პასუხისმგებლობა ჯერჯერობით არცერთ ორგანიზაციას არ აუღია. სილვიო ბერლუსკონის ყოფილი სტომატოლოგი და პირადი თანაშემწე აშანტაჟებს ნიკოლ მანეტი ყოფილი პრემიერისგან მილიონ ევროს ან მის მედია ჰოლდინგში ერთ-ერთ ტელეარხზე წამყვან როლს მოითხოვს. ეს მოთხოვნები 26 წლის ლამაზმანმა ყოფილ უფროს მასშემდეგ წაუყენა, რაც მას თანამდებობის დატოვება მოსთხოვა. ნიკოლი ამჟამად ბერლუსკონის პარტიის წევრია. პოლიტიკაში იგი ექს-პრემიერის წყალობით მოხვდა და მისი სახელი ბერლუსკონის სახელის ირგვლივ აგორებულ სექსუალურ სკანდალებში ფიგურირებს. თავად სილვიო ბერლუსკონი პოლიტიკაში დაბრუნება გადაწყვიტა და 2013 წლის არჩევნებში ისევ პრემიერ-მინისტრის პოსტზე იყრის დენს. იაპონელმა მეცნიერებმა პირველი მცურავი რობოტი გამოიგონეს. ტექნოლოგიური ინოვაცია იაპონელ სპორტსმენებს დაეხმარება. ტოკიოს ტექნოლოგიურ ინსტიტუტში იმედია აქვს, რომ 2016 წელს რიოს ოლიმპიადაზე რობოტი მოცურავეთა მწვრთნელის ასისტენტის ფუნქციას შეასრულებს და სინქრონული ცურვისა და წყალბურთელთა გუნდებს მოემსახურება. მოცურავე რობოტს სვამონოიდი დაარქვეს. რობოტი დაახლოებით 1 მეტრი სიმაღლისაა. Thanks to a combination of 20 independent motors, Nakashima admits that's many years in an environment that only არსებობს ისეთი გარემო, სადაც მხოლოდ რობოტს შეუძლია შესვლა. მაგალითად, დღეს ბევრია საუბარი ატომური ენერგიისა და ბირთვული თარხნების შესახებ. მოცურავე რობოტს შეუძლია წყალქვეშ გადაადგილება, რადიაციულად დასხივებულ ადგილას შესვლა და სამუშაოების ჩატარება. ეს იყო ახალი ექვსზე თქვენ წინდელი დღის მთავარი გამოშვება 9 საათზე ნათელ აზაშულთან ერთად. მადლობა, რომ გვეყურეთ. ნახვამდის.